ეროვნულ მუზეუმსა და სამხატვრო აკადემიას შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმების თანახმად მხარეები კულტურულ საგანმანათლებლო და სამეცნიერო კვლევით სფეროებში ერთობლივ პროექტებს დაგეგმავენ და განახორციელებენ. აღნიშნული ინიციატივა უმაღლესი განათლების დონის ამაღლებას, შრომის ბაზრისთვის კვალიფიციური კადრების მომზადებას, აღზრდას, სტუდენტების, მეცნიერებისა და აკადემიური პერსონალის წახალისებას ითვალისწინებს. მემორანდუმით გათვალისწინებულია დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეასა და ეროვნული მუზეუმის სხვა მუზეუმებსა თუ აკადემიის საგამოფენო, სამუზეუმო და საბიბლიოთეკო სტრუქტურებს შორის თანამშრომლობა. ეროვნულ მუზეუმში გაერთიანებული სტრუქტურების საფონდო საქმიანობაში აკადემიის სტუდენტების მონაწილეობა და ცოდნის ამაღლება. საქართველოს ეროვნულ მუზეუმსა და სამხატვრო აკადემიას შორის ძალიან მნიშვნელოვან თანამშრომლობას ჩაეყარა დღეს საფუძველი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამხატვრო აკადემიასთან, ბატონ ყარამან ქუთათელაძესთან ერთად ეს თანამშრომლობა ძალიან სასიკეთო ცვლილებებს მოუტანს როგორც ეროვნულ მუზეუმს, ისე სამხატვრო აკადემიას. ეს არის ახალი ეტაპი ჩვენ ცხოვრებაში. პირველ რიგში ეს არის ახალგაზრდებისთვის და სტუდენტებისთვის. Ეს იქნება ცოცხალი პროცესი, სადაც ეს ორი ინსტიტუცია იქნება ბუნებრივად შერწყმული, სადაც მოხდება უამრავი პროექტი სამეცნიერო შემეცნებითი. Studenții se cunoaște șesazlebova, șeisalon, acauri fondebi. Concretul at aia am proiectan da acaușire bit mi dat cu aro. Zaliam nișnu loani aris muzeu mizda umagles sast aulebile bis partneroba. Orive instituții stuis radcan at cesaris namduila zaliam socali procesi. Zaliam sa sargebu imtro stori taiz ahali energia ahali zala auțile belie imistuis rom. Muzeumi, anhorțelebdes tavis misias, იყოს ღია აუდიტორიისთვის, მათ შორის ახალი აუდიტორიისთვის. სამხატვრო აკადემია აღნიშნავს თავის 100 წლის იუბილეო თარიღს. Აქედან გამომდინარე აკადემიაში არის როგორც ისტორიული მუზეუმი, ასევე შესაბამისად ბიბლიოთეკა, რომელიც მოიცავს ძალიან მნიშვნელოვან საინფორმაციო წყაროებს და ძალიან მდიდარი არის და გაჯერებული არის სწორედ მეცნიერული და ისტორიული ნაწილით. Ასე რომ ეს კოლაბორაცია, რომელიც დღეს შედგა სამხატვრო აკადემიასა და ეროვნულ მუზეუმს შორის, ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ისტორიისთვის და ჩვენი ახალგაზრდა თაობის მომავლისათვის.